მაქვს მშვიდობა. ერთი ძალიან შემაშფოთებელი რაღაცა დავინახე. შევესწარი პირადად რა. და არ ვიცი საით წავა ეს ყველაფერი, რა იქნება. მოკლედ, ესეთი სურათი. 11-12 წლის ბავშვები, გოგოები, სადღაც 8-9 იქნებოდნენ რა. ექსკურსია იყო. და აი ეს იცი ნუ არის დიდი ის რო არის music box-ებით რაღაცები რო ქვია, დიდი უზარმაზარი რაღაცა იყო იქ, YouTube-ით, Bluetooth-ით თუ რაღაცით რო შეგიძლია რაღაც მუსიკები მოусმინო. აი ეგ დიდი კალონკა, დინამიკი უდგათ შუაში, გარშემო დგანან და ზიგზიგობენ, რაღაცა ცეკვავენ რაღაცა და რაღაცა ქართული რეპი მიდის. სიტყვას რო დაუკვირდი, მოусმინე, მეთქი: ვაუ. სიტყვები რა არის? მეტი პლანი მოვწიოთ, რომ უფრო კარგად დავბოლდეთ, უფრო კარგად დავბოლდეთ, რომ უფრო კარგად გავგორდეთ. აი ეგ არის რაღაც, შეიძლება ცოტა შეიძლება სიტყვები სწორი არ ვთქვი, მაგრამ აზრი და შინაარსი ეგ იყო. და აი ეს 11-12 წლის პატარა ბავშვები, გოგოები, ბიჭები არ არიან, სულ გოგოები. სულ ყველა ამ სიმღერას აყოლებენ ტექსტს, ესე იგი ყველა ხმამაღლა იგივეს მღერის, ყველა ცეკვავს და ეს ითვლება მათ წრეში რაღაცა მიღებულ, ერთ-ერთ ყველაზე მიღებულ ჰიტად თუ რა ვიცი რა. მეტი პლანი მოვწიოთ, რომ გავბოლდეთ, დავბოლდეთ, რომ მეტად გავბოლდეთ, რომ მეტად გავგორდეთ. წარმოუდგენელი რაღაცაა, ჩემთვის მართლა წარმოუდგენელია. არ ვიცი რა ეშველება აქაურობას, პრინციპში ყველგან არის უკვე ეს ყველაფერი მოდებული. მარტო საქართველო არ არის, მსოფლიო მასშტაბით არის მოდებული. ყველგან, ამერიკაში ვიყავ, იქაც იყო ეგ, იქაც არის ეგეთი რაღაც უკვე იმ ხელა მასშტაბებზე ლაპარაკი, რომ მართლა არ ვიცი რამდენად უნდა ვიყოთ ფრთხილად, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები აი ამ ყველაფრისგან დავიცოთ. წარმოუდგენელი რაღაცა.